გამარჯობა. უყურებთ კოსმოსურ ვლოგს, სადაც თვიდან თვემდე ვაჯამებ კოსმოსის ყველაზე მნიშვნელოვან სიახლეებს. ვისაუბრებ 2025 წლის დეკემბრის კოსმოსურ მოვლენებზე. დღეზე, რომელმაც წელი სამყაროს სიღრმიდან მოსული მნიშვნელოვანი სიახლეებით დაასრულა. ამ ვიდეოში გელოდებათ ყველაფერი, ახალი მისიები, კოსმოსური რეკორდები და ამბები, რომლებიც ნამდვილად გაგაოცებთ. NASA-მ დაასრულა ტელესკოპის აწყობა, რომელმაც შეიძლება მალე პასუხი გასცეს კითხვას, ვართ თუ არა სამყაროში მარტონი. თუ კი კოსმოსის შესახებ რაიმე ახლის აღმოჩენისას ყოველ ჯერზე აღფრთოვანებას ვგრძნობთ, მაშინ 25 ნოემბერი ჩვენთვის ერთ-ერთი ასეთი დღე უნდა ყოფილიყო. ამ დღეს NASA-მ ნენსი გრეის რომანის ტელესკოპის აწყობა დაასრულა. დეკემბრის განმავლობაში კი ამ ტელესკოპის ტექნიკური ტესტირება მიმდინარეობდა. გოდარდის კოსმოსურ ფრენათა ცენტრის დიდ, სუფთა ოთახში მძლავრი კოსმოსური ტელესკოპის ორი მთავარი სეგმენტი ერთმანეთს მიუერთეს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ტელესკოპი გასაშვებად ემზადება, რაც დაახლოებით 2026 წლის შემოდგომაზე მოხდება. რომანი ინფრაწითელი ტელესკოპია, რომელიც ფლაგმანი უნდა გახდეს ტელესკოპთა ფლოტში. აქვს მხოლოდ ორი ინსტრუმენტი: ფართოკუთხიანი ინსტრუმენტი WFI და კორონოგრაფი ინსტრუმენტი CGI. ფართოკუთხიან ინსტრუმენტს ჰაბლზე 100 ჯერ დიდი ხედი აქვს. მისი კორონოგრაფი კი ვარსკვლავის სინათლეს დაბლოკავს, როცა დააკვირდება ეგზოპლანეტებსა და პლანეტების წარმოქმნილ დისკოებს. მისი ძირითადი სამეცნიერო მიზნებია ბნელი ენერგიის შესწავლა, ეგზოპლანეტების აღმოჩენა, პირველყოფილი შავი ხვრელების აღმოჩენა და კორონოგრაფის გამოყენებით ახლო მდებარე ეგზოპლანეტებისა და მათი სპექტრის პირდაპირი გადაღება. რომანის ობსერვატორიის დასრულებას სააგენტოსთვის გადამწყვეტ მომენტამდე მივყავართ. ტრანსფორმაციული მეცნიერება დამოკიდებულია დისციპლინირებულ ინჟინერიაზე და ამ ჯგუფმა ნაწილ-ნაწილ ტესტირებებით შექმნა ობსერვატორია, რომელიც გააფართოებს ჩვენს გაგებას სამყაროს შესახებ, ამბობს NASA-ს ასოცირებული ადმინისტრატორი ამიტ ქშატრია. მისი განცხადებით, აწყობის შემდეგ რომანის ტელესკოპი ტესტირების საბოლოო ეტაპზე გადადის და ფოკუსი მიიმართება სიზუსტეზე და წარმატებულ გაშვებაზე გლობალური სამეცნიერო საზოგადოების სახელით. ტელესკოპი ყოველმხრივ ტესტირებას გაივლის, შემდეგ კი გასაშვებად მოსამზადებლად გადაიტანენ ფლორიდაში, კენედის კოსმოსურ ცენტრში. გაშვების თარიღად 2027 წლის მაისია დაგეგმილი, როცა SpaceX-ის რაკეტა Falcon Heavy მას კოსმოსში გაიტანს და ორბიტაზე მზე დედამიწას L2-სკენ გაუშვებს. თუმცა, ტელესკოპი შეიძლება 2026 წლის შემოდგომისათვისაც მზად იყოს, რაც დიდი მიღწევა იქნება. კოსმოსური ტელესკოპის მსგავსი რთული პროექტები ცნობილია დიდი ბიუჯეტითა და მოსალონეზე გვიანი გაშვებებით. მაგალითად, ჰაბლის გაშვება 1980-იანი წლების შუაში იგეგმებოდა, მაგრამ მხოლოდ 1990 წელს გაეშვა. ყველაზე ნათელი მაგალითი კი ჯეიმს ვების კოსმოსური ტელესკოპია. ის დაგეგმილიდან 10 წელზე მეტი ხნის შემდეგ გაუშვეს, მაგრამ ეს ლოდინი ნამდვილად ღირდა. ჩვენ წარმოუდგენელი სამეცნიერო აღმოჩენების ზღვარზე ვართ. ვარაუდობთ მისის პირველ 5 წელიწადში ის აღმოაჩენს 100,000-ზე მეტ შორეულ ეგზოპლანეტას, ასეულობით მილიონ ვარსკვლავს და მილიარდობით გალაქტიკას. რომანის გაშვების შემდეგ სამყაროს შესახებ უზარმაზარი რაოდენობის ახალი ინფორმაციის მიღება მოგვიწევს, ამბობს პროექტის უფროსი მეცნიერი ჯული მაკენერი. ნენსი გრეის რომანის ტელესკოპის ძირითადი მისია 5 წლიანია. სხვა ინფრაწითელი ტელესკოპებისგან განსხვავებით, გაგრილებისათვის დამოკიდებული არაა სითხეებზე და შესაბამისად, გამაგრილებლის ამოწურვა მისთვის პრობლემა არ არის. მეცნიერები ელოდებიან, რომ 5 წლიან მისიაში ის აღმოაჩენს ათეულობით 1000 სუპერნოვას, ათასობით ეგზოპლანეტას მიკროლინზირების მეთოდით. წარმოქმნის პროცესში მყოფ ასეულობით ეგზოპლანეტას. ახალ მისიებს ყოველთვის თან ახლავს გარკვეული მოულოდნელობები, რომელთა პროგნოზირებაც რთულია. რომანის მისიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი ეხება ბნელ ენერგიას, იდუმალ ძალას, რომელიც სამყაროს გაფართოებას განაპირობებს. ამ ძალის უკეთ გასაგებად საჭიროა კოსმოსის ფართო ხედვა და ეს სწორედ ისაა, რასაც რომანი უზრუნველყოფს თავის ფართოკუთხიანი ინსტრუმენტით, 288 მეგაპიქსელიანი კამერით. ბნელი ენერგიის შესწავლის ერთადერთი გზაა ცის დიდი მონაკვეთების შესწავლა და მისი მცირე ეფექტების დაფიქსირება. სამყაროს ფართომასშტაბიანი სტრუქტურებისა და გალაქტიკის განვითარების კვალდაკვალ, მათი ევოლუციის კვლევა ტელესკოპის ბნელი ენერგიის მიზნების კრიტიკულად მნიშვნელოვანი ნაწილია.
იმას, რასაც რომანი 5 წელიწადში გააკეთებს, სხვა ტელესკოპებს 10 წლეულები ან საუკუნეები დასჭირდებოდათ. უფრო მეტიც, 5 წელიწადში რომანი ცის იმ ხელა ნაწილს გადაიღებს, რაც ჰაბლმა 30 წელში შეძლო. ამ პერიოდში ტელესკოპი 20,000 ტერაბაიტის მოცულობის ინფორმაციას შეაგროვებს. დედამიწიდან დაახლოებით 880 სინათლის წლის მანძილზე წარმოუდგენლად ცხელი ეგზოპლანეტა თავის ატმოსფეროს ნელ-ნელა კოსმოსში აფრქვევს და წარმოქმნის ჰელიუმის ორ უზარმაზარ კუდს, რომლებიც ვარსკვლავის გარშემო თითქმის ნახევარზეა გადაჭიმული. კვლევის ავტორთა განცხადებით, ასეთი შთამბეჭდავი კოსმოსური სანახაობა პირველად დააფიქსირეს. მჟონავი ატმოსფეროს მქონე ეგზოპლანეტები აქამდეც არის დაფიქსირებული, მაგრამ მხოლოდ მცირე ხნით. იმ დროს, როცა პლანეტა თავის დედავარსკვლავის წინ ჩაივლის. ამჯერად, კვლევარებმა შეძლეს უწყვეტად მთელი ორბიტული მსვლელობისას დაკვირვებოდნენ ეგზოპლანეტიდან გაჟონილ ატმოსფეროს, რაც ამ ფენომენს ახალ სინათლეს სცემს. მათ შორის მინიშნებებს მისი მუშაობის შესახებ, იმაზე თუ რა დაემართება დაკარგულ გაზს და რას შეიძლება ნიშნავდეს ის პლანეტური ევოლუციისათვის. კვლევის ობიექტი იყო WASP-121b, ასევე ცნობილი როგორც ტილოსი, ექსტრემალური ეგზოპლანეტა, რომელიც უკვე ცნობილია ისეთი უცნაურობებით, როგორიცაა აორთქლებული ლითონის ღრუბლები, ლალისა და საფირონის წვიმები და მეცნიერებისათვის ცნობილი ყველაზე სწრაფი ატმოსფერული ჭავლური დინებები. ის ულტრაცხელი იუპიტერია, მზის სისტემის მიღმა არსებულ გაზის გიგანტთა კატეგორია, რომლებიც ზოგადად ჰგვანან იუპიტერს, მაგრამ დედავარსკვლავთან გაცილებით ახლოს არიან და შესაბამისად ძლიერ ცხელებიც. ტილოსი თავის ვარსკვლავთან იმდენად ახლოსაა, რომ ერთ გარშემოვლას სულ რაღაც 30 საათს ანდომებს, რაც იმას ნიშნავს, რომ ტილოსის 1 წელიწადი დედამიწის დაახლოებით 1 დღის ხანგრძლივობისაა. ვარსკვლავის ძლიერი რადიაცია პლანეტის ატმოსფეროს 1000-ობით გრადუსამდე აცხელებს და წარმოქმნის ექსტრემალურ გარემოს, რომელიც მრავალ უცნაურობას განაპირობებს. მათ შორის ატმოსფეროდან კოსმოსში გარბის ისეთი მსუბუქი აირები, როგორიცაა წყალბადი და ჰელიუმი. ატმოსფერული გაქცევა ზოგიერთ კონტექსტში შეიძლება საკმაოდ სწრაფად მოხდეს, მაგრამ ხშირად ის თანდათანობითი პროცესია. გარბის მცირე ოდენობის გაზი. ამის მიუხედავად, ნელმა გაჟონვამაც ის შეიძლება დროთა განმავლობაში ნიშნულოვნად შეცვალოს პლანეტის ზომა და შემადგენლობა და მის ევოლუციაზეც კი მოახდინოს გავლენა. უმეტესი, რაც ატმოსფერული გაქცევის შესახებ ვიცით, ეფუძნება პლანეტური ტრანზიტის დროს შეგროვებულ მონაცემებს. ტრანზიტი კი, ანუ პლანეტის ჩავლა თავის ვარსკვლავსა და ჩვენს შორის, მხოლოდ რამდენიმე საათს გრძელდება. ეს მიდგომა მხოლოდ უმცირეს ნაწილს გვაწვდის მთელს ორბიტაზე მიმდინარე მოვლენისა. ახალ კვლევაში კვლევრები ტილოს თითქმის 37 საათის განმავლობაში აგვირდებოდნენ ჯეიმს ვების კოსმოსური ტელესკოპის 2 ინსტრუმენტით, რამაც მათ უპრეცედენტო მონაცემები მისცა მთლიანი ორბიტიდან. ტილოსის გზაზე ისინი ინფრაწითელ ტალღის სიგრძეებში დააკვირდნენ ჰელიუმის შთანთქმას, ატმოსფერული გაქცევის დადგენილ სიგნალს. აღმოჩნდა, რომ მისი ჰელიუმის ნისლი თავად პლანეტიდან საკმაოდ შორს ვრცელდება და პლანეტის ორბიტის თითქმის 60%-ს იკავებს. ეს იყო ატმოსფერული გაქცევის ყველაზე გრძელი, უწყვეტი დაკვირვება ამ დროისათვის, რამაც გვიჩვენა მუდმივი და მასშტაბური გადინება. ჰელიუმის 2 კუდის არსებობა ასტრონომთათვის თავსატეხია. არსებულ კომპიუტერულ მოდელებს შეუძლია ახსნას პლანეტიდან გაჟონილი გაზების მხოლოდ 1 კუდი, მაგრამ ვერ ხსნიან სხვადასხვა მიმართულებით გადაჭიმულ 2 კუდს. უფრო მეტი კვლევაა საჭირო, რათა დადგინდეს, როგორ ახდენს ეს და სხვა ძალები გავლენას ატმოსფერულ გადინებებზე და ხელს შეუწყობს ახალი 3D სიმულაციების შექმნას, რომლებიც უფრო ზუსტად მოახდენს ჩართული ფიზიკის მოდელირებას. რუსეთს კოსმონავტების გაგზავნა აღარ შეუძლია. ჯერჯერობით დაზიანებულია რაკეტის გამშვები პლატფორმა. რუსეთმა ახლახან საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე 3 ადამიანი გაგზავნა, რა დროსაც ქვეყნის ერთადერთი სარაკეტო გამშვები პლატფორმა დაზიანდა. ეს ნიშნავს, რომ ბოლო 60-ზე მეტ წელში პირველად მათ ეკიპაჟიანი მისიის განხორციელება დროებით აღარ შეუძლიათ. ფრენა 27 ნოემბერს შედგა და რაკეტა სოიუზ MS-28 ყაზახეთში არსებული ბაიკონურის კოსმოდრომიდან გაუშვეს.
მასში მყოფი კოსმონავტები სერგეი სვერჩკოვი და სერგეი მიკაევი იყვნენ, რომლებთან ერთადაც NASA-ს ასტრონავტმაც იმგზავრა, კრის უილიამსმა. სამივე მათგანმა დანიშნულების ადგილამდე უსაფრთხოდ მიაღწია და იქ მომდევნო 8 თვის განმავლობაში დარჩებიან. ამის მიუხედავად აპარატის აფრენიდან მალევე რუსეთის კოსმოსურმა სააგენტო როსკოსმოსმა გამშვები პლატფორმის შესახებ განაცხადა. კერძოდ, ცნობილი გახდა, რომ მისმა შემოწმებამ სხვადასხვა კომპონენტის დაზიანება გამოავლინა, რასაც მალე მოაგვარებდნენ. ამის მიუხედავად თვითმხილველები ამბობენ, რომ 22 ტონიანი სერვის პლატფორმა, რომელსაც რაკეტის ძრავებთან მისასვლელად იყენებენ, ცეცხლის ალის გამოსადევ ნაწილში ჩავარდა. ეს ნიშნავს, რომ შეიძლება სტრუქტურა სათანადო ჩაკეტილი არ ყოფილიყო. ასე თუ ისე, ამ ეტაპზე რუსეთს კოსმონავტების გაგზავნა არ შეუძლია. ბაიკონურის კოსმოდრომი 1950-იანი წლების მიწურულს ააგეს, როცა საბჭოთა კავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის კოსმოსური რბოლა მიმდინარეობდა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ის რუსეთს წელიწადში 115 მილიონ დოლარამდე თანხის სანაცვლოდ გადაეცა. ქვეყანას თავის სახელმწიფო საზღვრებში მოქცეული ორი კოსმოდრომიც აქვს, ვოსტოჩნი და პლესეცკი. თუმცა იქედან სოიუზით ეკიპაჟიან მისიებს ვერ უშვებენ. 2020 წლიდან ბაიკონურის კოსმოდრომზე მხოლოდ პლატფორმა 31 წილადი 6 ფუნქციონირებს, საიდანაც 400-ზე მეტი ფრენა შედგა. მანამდე რუსეთმა პლატფორმა 1 წილადი 5-ის გამოყენება შეწყვიტა. სწორედ ამ ადგილიდან გაუშვეს იური გაგარინი კოსმოსში 1961 წელს. ცნობილია, რომ მისი ნაწილები დაზიანებული სტრუქტურის შესაკეთებლად არ გამოდგება. რუსეთი საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე კოსმონავტებს ყოველ 6 თვეში ერთხელ გზავნის. ბოლო პერიოდში ეს სიხშირე შემცირდა, რის ერთ-ერთი მიზეზიც ISS-ის პროექტში ქვეყნის ნაკლები ჩართულობაა, რადგან ის 2030 წლისთვის დასრულდება. მომდევნო ეკიპაჟიანი მისია 2026 წლის ივლისშია ჩანიშნული. იქნება თუ არა მზად გამშვები პლატფორმა ამ დროისათვის ჯერჯერობით გაურკვეველია. წითელი სინათლის მკრთალმა სიცხნა ნათებამ, რომელმაც კოსმოსურ განთიადში დაახლოებით 13 მილიარდი წლის წინ გაიელვა, რეკორდსმენი გახდა. წარმოადგენს ყველაზე ადრეულ სუპერნოვას ამ დრომდე დაფიქსირებულთა შორის. ის დიდი აფეთქებიდან სულ რაღაც 720 მილიონი წლის შემდეგ მოხდა. ძლიერი აფეთქება რეგიონიზაციის ეპოქაში და დაჯაბნა წინა რეკორდსმენი, სუპერნოვა, რომელიც მაშინ მოხდა, როცა სამყარო 1,8 მილიარდი წლის იყო. არის ერთი ძალიან საინტერესო მომენტი. ახალი რეკორდსმენის სინათლეს სივრცე დროის მასიური გრავიტაციული გამრუდებითაც კი არ ყოფილა გაძლიერებული, რაც როგორც წესი საჭიროა ხოლმე ასე შორეული სინათლის გასადიდებლად. ყველაფერი კიდევ უფრო უცნაურია. ჯეიმს ვების კოსმოსური ტელესკოპის ახალი ანალიზების თანახმად, მოვლენა სრულიად ნორმალური, სტანდარტული სუპერნოვა იყო. არ გააჩნდა რაიმე განსაკუთრებულობა, რომელიც მას ჩვეულებრივზე მეტად კაშკაშას გახდიდა. აღმოჩენა დაიწყო ფრანგულ ჩინურმა თანამგზავრმა სვომმა, რომელიც ცას დედამიწის გარშემო ორბიტიდან აგვირდება და ეძებს სამყაროს ყველაზე კაშკაშა მოვლენებს, გამა-გამოსხივების ანთებებს. გამა რადიაციის ეს ძლიერი აფეთქებები რამდენიმე წამში იმაზე მეტ ენერგიას გამოყოფს, ვიდრე მზე მთელი თავისი სიცოცხლის განმავლობაში. 2025 წლის 14 მარტს სვომის ინსტრუმენტებმა დააფიქსირა სინათლის ციმციმი, რომელიც ახლოდან შემოწმებისას გავდა მხოლოდ გამა-გამოსხივების ხანგრძლივი ანთების ზიკაშკაშის პიკს დიდ მანძილზე. სინათლის მრუდის უფრო მკრთალი დაბოლოებები აღემატებოდა დაფიქსირების ზღვარს. შემდეგ დაკვირვებებში ჩაერთო სხვადასხვა ინსტრუმენტი, მათ შორის NASA-ს ობსერვატორია SWIFT, ნორდიკული ოპტიკური ტელესკოპი და ევროპის კოსმოსური სააგენტოს ძალიან დიდი ტელესკოპი VLT, Very Large Telescope, რომლებმაც დაადასტურეს ამ აფეთქებამდე მანძილი GRB 250314A, დაფიქსირდა 7.3 წითელი წანაცვლებით, ანუ დიდი აფეთქებიდან დაახლოებით 720 მილიონი წლის შემდეგ. გამა-გამოსხივების ანთებები ორ კატეგორიად იყოფა. ხანგრძლივი ანთებები დაკავშირებულია ბირთვის კოლაფსის შედეგად გამოწვეულ სუპერნოვებთან, ანუ როდესაც მასიური ვარსკვლავების სიკვდილი, როდესაც მართი ბირთვი გრავიტაციული დაძაბულობის შედეგად ფეთქდებიან და შავ-ხვრელებად, ანუ ნეიტრონულ ვარსკვლავებად გარდაიქმნებიან. ამ დროს წარმოიქმნება სინათლე ტალღის სხვადასხვა სიგრძეში, რომელიც პიკს აფეთქებიდან გარკვეული ხნის, როგორც წესი, რამდენიმე კვირის შემდეგ აღწევს. ამიტომ მას შემდეგ რაც GRB 250314A გამოვლინდა და დადასტურდა, მისი მანძილი სივრცე-დროში ასტრონომებმა ჯეიმს ვებს მიმართეს, რათა დაკვირვებოდა ზუსტად მაშინ, როცა ცალკეული სუპერნოვას აფეთქება პიკს უნდა აღწევდეს.
სამყაროს გაფართოება წარმოქმნის კოსმოსური დროის გაჭიმვის ეფექტს, რაც მკვლევრებმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სუპერნოვას პიკის დაფიქსირება შესაძლებელი იყო თავდაპირველი გამა-გამოსხივების ანთების შემჩნევიდან რამდენიმე თვის შემდეგ. მკვლევართა გასაკვირად ჯეიმს ვების დაკვირვებებმა გამოავლინა სუპერნოვა, რომელიც ძლიერ ჰგავდა ჩვენს ახლომახლოს დაფიქსირებულ სუპერნოვებს. ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან მოვლენა სამყაროს ისტორიის კრიტიკულ მომენტში მოხდა, როცა ვარსკვლავებისა და galaktikების რადიაცია ჯერ კიდევ იონიზაციის პროცესში იყო ადრეული სამყაროს ნეიტრალური წყალბადის სქელ გაუმჭვირვალე ნისლში. იონიზაციის პროცესმა სივრცე გამჭვირვალე გახადა და სინათლეს მასში თავისუფლად გაღწევის საშუალება მისცა. დიდი ხანია მეცნიერებს სურთ გაარკვიონ, როგორ გამოიყურებოდა ეს იონიზდებადი ვარსკვლავები და galaktikები და რით შეიძლება ყოფილიყვნენ ისინი განსხვავებული მოგვიანებით წარმოქმნილი ვარსკვლავებისა და galaktikებისგან. აღმოჩენა ასევე მიუთითებს, რომ ადრეულ სამყაროში სულაც არ უნდა ველოდოთ ბოლო დროინდელ გამა-გამოსხივების ანთებებზე გაცილებით კაშკაშა ასეთ მოვლენებს. ამან კი თავის მხრივ შეიძლება მიგვიყვანოს კოსმოსის უშორეს, ბნელ ხანაში უფრო მეტი ასეთი მოვლენის აღმოჩენასთან. მზის სისტემის ყინულის გიგანტები ურანი და ნეპტუნი ჩვენი სისტემის ყველაზე ნაკლებად შესწავლილი პლანეტებია. მათსა და დედამიწას შორის არსებული უზარმაზარი მანძილის გამო პირველი ზონდი, რომელმაც ისინი შეისწავლა, იყო Voyager 2. დღემდე ერთადერთი მისია, რომელმაც ამ პლანეტებს გადაუფრინა. ამ ზონდმა მრავალი საიდუმლო გამოავლინა ორივე პლანეტის მათი მთვარეების სისტემებისა და მახასიათებლების შესახებ. მაგალითად, როცა Voyager-მა ურანს ჩაუფრინა, ჩაიწერა მოსალოდნელზე გაცილებით უფრო მაღალი ენერგიის მქონე ელექტრონთა სარტყელი. ახალ კვლევაში სამხრეთ-დასავლეთის კვლევითი ინსტიტუტის მეცნიერები ვარაუდობენ, რომ Voyager 2-ის მიერ მიღებული ასეთი შედეგები შეიძლება მზის ქარის სტრუქტურის ბრალი ყოფილიყო. მათი აზრით, ზუსტად ისე, როგორც დედამიწაზე მიმდინარეობს მზის ქარის შტორმების მიერ მართული პროცესები, თანამბრუნავი ურთიერთქმედების რეგიონი სისტემაში მაშინ გადიოდა, როცა Voyager 2 ისტორიულ გადაფრენას ახორციელებდა. ამ დრომდე ურანთან რადიაციული გარემოს ერთადერთი პირდაპირი გაზომვა Voyager 2-ს აქვს ჩატარებული. ამის საფუძველზე მიღებულია, რომ სისტემას აქვს სუსტი იონური რადიაციული სარტყელი და ძალიან ძლიერი ელექტრონული რადიაციული სარტყელი. თუმცა, როცა ჯგუფმა ხელახლა შეისწავლა ზონდის მონაცემები, აღმოაჩინეს მინიშნებები იმისა, რომ ზონდის დაკვირვებები არ ჩატარებულა მზის ქარის ნორმალურ პირობებში. ამის ნაცვლად მიუთითებდა, რომ ზონდის გადაფრენა დაემთხვა სისტემაში გამავალ გარდამავალ მზის ქარს. კვლევართა მტკიცებით, ამ მოვლენამ Voyager 2-ის გადაფრენისას წარმოქმნა ყველაზე ძლიერი, მაღალი სიხშირის ტალღები, რაც ზონდმა დააფიქსირა. მაშინ მეცნიერები ფიქრობდნენ, რომ ამ ტალღებს უნდა გაეფანტა ელექტრონები, რომლებიც ურანის ატმოსფეროში უნდა დაკარგულიყვნენ. თუკი ურანის სისტემასთანაც მსგავსი მექანიზმი ურთიერთქმედებდა, ამით შეიძლება აიხსნას, რატომ ნახა Voyager 2-მა მთელი ეს მოულოდნელი დამატებითი ენერგია. კვლევრები ასევე სვამენ მრავალ დამატებით კითხვას ამ ძლიერი ტალღების მიღმა არსებული ფუნდამენტური ფიზიკისა და მათი გამომწვევი მოვლენების შესახებ. ახლომდებარე კოსმოსში galaktikების განაწილების კვლევისას ასტრონომთა ჯგუფმა რაღაც მართლა საოცარი აღმოაჩინა. galaktikების უზარმაზარი ჯაჭვი, რომელიც ისე ტრიალებს, თითქოს შენელებულ კოსმოსურ ტორნადოშია მოქცეული. სიგრძეში ის სულ მცირე 59 მილიონი სინათლის წელია და წარმოადგენს სამყაროში აღმოჩენილ ერთ მთლიან ყველაზე გრძელ მბრუნავ ფილამენტს, კოსმოსური აბლაბუდას ვრცელ მბრუნავ ძაფს. ის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მბრუნავი სტრუქტურაა ამ დრომდე აღმოჩენილთა შორის, რომელიც გვიჩვენებს თუ როგორ აყალიბებს კოსმოსური აბლაბუდა სამყაროს და თავის კვალსაც ტოვებს მასში შემავალ galaktikებზე. ეს სტრუქტურა გამორჩეულია არა მხოლოდ ზომით, არამედ ბრუნვის გასწორებისა და ბრუნვითი მოძრაობის კომბინაციითაც. შეგიძლიათ შეადაროთ თემატურ პარკში ჩაის ჭიქების კარუსელით გასეირნებას. თითოეული galaktika მბრუნავი ჩაის ჭიქაა, მაგრამ ასევე ბრუნავს მთლიანი პლატფორმაც, კოსმოსური ფილამენტი. ეს ორმაგი ბრუნვა იშვიათ ინფორმაციას გვაძლევს იმის შესახებ, თუ როგორ მიიღეს galaktikებმა ბრუნვა იმ დიდი სტრუქტურისგან, რომელშიც თავად იმყოფებიან. ამბობს ოქსფორდის უნივერსიტეტის ფიზიკოსი ლაილა ჯანგი. კოსმოსური აბლაბუდა არის სამყაროს არსებითად უხილავი ხერხემალი, მასიური, ჩახლართული ქსელი, რომელიც ბნელი მატერიის უთვალავი ფილამენტისგან შედგება. გრავიტაციულად კრავს სამყაროს და აკონტროლებს galaktikების გადანაწილებასა და მოძრაობას. ჩვენგან დაახლოებით 440 მილიონი სინათლის წლის მანძილზე, რაც კოსმოსური თვალსაზრისით სამეზობლოა.
კვლევრებმა შენიშნეს, რომ 14 galaktika უცნაურად იქცეოდა. ისინი უცნაურად სწორ ხაზზე ჩანდნენ, ჩამწკრივებული, ნემსივით წვრილ ხაზზე, რომელიც სიგანეში 117,000 სინათლის წელი იყო. სიგრძეში კი 5.5 მილიონი სინათლის წელი. ამავე დროს მრავალი მათგანი იმდენად ერთნაირად იყო ორიენტირებული, რომ ეს შემთხვევითი არ უნდა ყოფილიყო. ამ მონაცემებში მათ გამოავლინეს კიდევ 283 galaktika. იმავე მანძილზე, ისეთივე სწორხაზოვანი კონფიგურაციით. ამას გარდა ამ ახალ galaktikებსაც აღენიშნებოდა ფილამენტის გასწვრივ ისეთივე ღერძული ორიენტაცია. თუ კი სამყაროს ღრმა ველის ფოტოებს ჩავხედავთ, იქ galaktikები შედარებით შემთხვევით მიმოფანტული და ერთმანეთთან დაუკავშირებელი ჩანს. ამ გიგანტური ფილამენტების დაფიქსირება აჩვენებს, ყველაფერი არამხოლოდ იმაზე მეტად დაკავშირებულია ერთმანეთთან, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. არამედ ვრცელ, უხილავ სტრუქტურებს შეიძლება ჰქონდეთ ძლიერი გავლენა, რომელიც უხილავია იქამდე, ვიდრე უფრო დეტალურად არ დავაგვირდებით. NASA-ს მისია ოსირის რექსის მიერ ასტეროიდ ბენუზე აღებულ და დედამიწაზე ჩამოტანილ ნიმუშებში. სავარაუდოდ აღმოაჩინეს ნივთიერება, რომელიც გადამწყვეტ როლს ასრულებს ნეიროგადამცემ სეროტონინის წარმოქმნაში. ოსირის რექსმა ასტეროიდ ბენუზე აღებული ნიმუშები დედამიწაზე 2023 წლის სექტემბერში ჩამოიტანა და მას შემდეგ ეს მასალა არაერთი კვლევის საგანია. ტრიპტოფანი ერთ-ერთია იმ 9 ძირითადი ამინომჟავიდან, რომლებსაც ადამიანის ორგანიზმი თავისით ვერ გამოიმუშავებს. თუ აღმოჩენა დადასტურდა, ეს იქნება პირველი შემთხვევა, როცა ის არამიწერ ნიმუშებში იპოვეს. ეს აღმოჩენა აძლიერებს თეორიას, რომლის თანახმადაც კოსმოსიდან ადრეულ დედამიწაზე ჩამოცვენილმა ქვებმა თან მოიტანა სიცოცხლის საშენი მრავალი ინგრედიენტი. მიუთითებს იმაზეც, რომ ამ ქვების წვრილს აქამდე შეიძლება არასთანადოდ ვაფასებდით. ჩვენი აღმოჩენა აფართოებს მტკიცებულებებს, რომელთა მიხედვითაც პრებიოტური ორგანული მოლეკულები შეიძლება წარმოიქმნას პრიმიტიულ აკრეციულ პლანეტურ სხეულებში და შეიძლება ადრეულ დედამიწაზე და მზის სისტემის სხვა სხეულებზეც მოხვდა მათი ჩამოცვენის გზით, რითაც პოტენციურად უნდა შეეტანათ წვლილი სიცოცხლის წარმოშობაში. წერს მკვლევართა ჯგუფი, რომელსაც NASA-ს გოდარდის კოსმოსურ ფრენათა ცენტრის გეოქიმიკოსი ანხელ მოხარო ხელმძღვანელობდა. იდეა, რომ სიცოცხლისათვის საჭირო ქიმია ახალშობილ დედამიწაზე სულ მცირე ნაწილობრივ მაინც კომეტებმა და ასტეროიდებმა მოიტანეს, სიცოცხლის აღმოცენების ერთ-ერთი მთავარი თეორია. ამ მოსაზრებას მხარს უჭერს სულ უფრო მეტი მტკიცებულება, ფართო დიაპაზონის წყაროებიდან, ღრმა კოსმოსზე დაკვირვებებით დაწყებული ასტეროიდების ნიმუშებით დამთავრებული. ასტეროიდ რიოგუსა და ბენუს ნიმუშებში მართლაც განსაცვიფრებელი ინგრედიენტებია აღმოჩენილი. მათ შორის ბევრი ამინომჟავა, ცილების საშენი მასალები და აზოტოვანი ფუძე, ძირითადი ერთეულები, რომლებიც ქმნიან RNA-მსა და DNA-მს. რიოგუს ნიმუშებში მხოლოდ ერთი აზოტოვანი ფუძე აღმოაჩინეს, მაგრამ ბენუს ნიმუშებში 5-ვე გავრცელებული აზოტოვანი ფუძე გამოჩნდა. ამჯერად მოხარომ და მისმა კოლეგებმა ბენუდან ჩამოტანილ ნიმუშებს ახალი ანალიზები ჩაუტარეს. ეს ასტეროიდი მზის სისტემის ასაკისაა. კვლევრები ფოკუსირებული იყვნენ ამინომჟავებსა და აზოტოვან ფუძეებზე, რათა უკეთესი მონაცემები მიეღოთ არამიწერ პრებიოტურ ქიმიასა და მის წარმოშობაზე. მათმა ანალიზებმა დაადასტურა წინა კვლევაში დაფიქსირებული 14 ამინომჟავის არსებობა, ასევე აზოტოვანი ფუძეებისაც. იპოვეს რამდენიმე არაბიოლოგიური ამინომჟავა და აზოტოვანი ფუძეც, რაც ადასტურებს ნიმუშებში არსებულ მოლეკულათა არამიწერ წარმოშობას. მათთან გასაკვირად მკვლევრებმა ასევე დააფიქსირეს ტრიპტოფანის სიგნალი. მართალია მკრთალი, მაგრამ მაინც აღმოჩნდა ბენუს ნიმუშების მრავალ პორციაში. და ბოლოს, კვლევრებმა ნიმუშებში ფრთხილად შეისწავლეს სხვადასხვა მინერალთა შემადგენლობა. ვინაიდან ბენუს ერთგვაროვანი შემადგენლობა კი არა აქვს, არამედ არის ბრექჩირებული, მდიდარი, ხილით გატენილი ნამსხვრეს მსგავსი. დაადგინეს, რომ მოლეკულების წარმოქმნაში ჩართულია სხვადასხვა პროცესი, მრავალი მათგანი წყლის მეშვეობით მიმდინარეობს. ეს იმაზე მიუთითებს, რომ ბენუს მტვერში ფიქსირებული პრებიუტური ქიმიის წარმოქმნა მხოლოდ რომელიმე ერთ ცალკეულ პროცესს არ შეუძლია. მარსის ქვიშებში მოხეტიალე მავალმა პასუხი გასცა დიდი ხნის კითხვას. ელებს თუ არა მარსზე, თუ ის არავის ესმის. მაინც აქვს თუ არა ხმა. NASA-ს მავალ პერსევერანსის ჩანაწერებში პირველად ისტორიაში მეცნიერებმა გამოავლინეს ელექტრული განმუხტვა, რომელიც მარსის მტვრის მოვლენებსა და მტვრის ქარბონბალებში მოხდა. აბა მოვუსმინოთ. თანაც არაერთხელ, არამედ 55 ჯერ მარსის 1 წლის განმავლობაში.
კვადრატურიანი ამინდი, რომელშიც ეს მოვლენები მოხდა, გვიჩვენებს იმ კონკრეტულ გარემო პირობებს, რომლებიც საჭიროა ელექტრობის წარმოსაქმნელად მარსის თხელ, მშრალ ატმოსფეროში. ამის შესახებ დიდხანს ეჭვობდნენ, მაგრამ პირდაპირ დოკუმენტირებული აქამდე არასოდეს ყოფილა. ითვლება, რომ ელვა წარმოიქმნება მაშინ, როდესაც ატმოსფეროში ტურბულენტური პირობები ნაწილაკებს ერთმანეთს აჯახებს, ამზრიალებს და აჩენს მუხტს. თანდათანობით იმდენი მუხტი გროვდება, რომ სადმე უნდა წავიდეს. ამ დროს ხდება განმუხტვა. დედამიწაზე ელვა ყველგანაა და ჩვენს პლანეტაზე ერთ-ერთ ულამაზეს ამინდს წარმოქმნის. ელექტრული განმუხტვისათვის საჭირო მუხს გამოიმუშავებს ქვიშის შტორმებიც კი, რომლის მშრალი სილიკატური ნაწილაკებიც არა გამტარი, არამედ გაუმტარია. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ასეთივე მექანიზმი უნდა არსებობდეს მარსზეც. იმის მიუხედავად, რომ მისი ძირითადად ნახშირორჟანგისგან შედგენილი ატმოსფერო დედამიწისაზე გაცილებით თხელი და მშრალია. ღრუბელსა და დედამიწას შორის საშუალო ზომის განმუხტვისას დედამიწაზე დაახლოებით მილიარდი ჯოული წარმოიქმნება. შესაბამისად, მარსის ელვა აბსოლუტურად განსხვავდება დედამიწისგან, მაგრამ ის მაინც არსებობს და საკმაოდ მნიშვნელოვან ცნობებს გვთავაზობს. ამერიკის შეერთებული შტატების კარნეგი მელონის უნივერსიტეტის მეცნიერებმა TOI 561b გამოიკვლიეს და მის გარშემო ატმოსფერო შენიშნეს. ეს სუპერდედამიწაა, რომელიც თავისი ვარსკვლავის გარშემო თითო ბრუნს სულ რაღაც 10.56 საათს ანდომებს. ასტრონომებმა ამ ეგზოპლანეტის შესასწავლად NASA-ს ჯეიმს ვების კოსმოსური ტელესკოპი გამოიყენეს. პლანეტას უჩვეულო ატმოსფერო ხელწერა აღმოჩნდა. ეს არსებულ მოსაზრებებს ეწინააღმდეგება იმაზე, თუ როგორ ვითარდება პატარა ულტრაცხელი ეგზოპლანეტები. TOI 561b დედამიწაზე დაახლოებით ორჯერ დიდია, თუმცა იგი ჩვენი პლანეტისგან ძალიან განსხვავდება. პირველ რიგში განსხვავდება იმით, რომ ის თავის ვარსკვლავთან ძალიან ახლოს მოძრაობს. იმ მანძილის დაახლოებით 1/40-ით, რომელიც მერკურსა და მზეს შორისაა. როგორც აღვნიშნე, TOI 561b-ზე წელიწადი სულ რაღაც 10.56 საათს გრძელდება. პლანეტის ერთი მხარე მუდმივად განათებულია. ასტრონომები ელოდნენ, რომ ამდენად პატარა და ცხელი პლანეტა ატმოსფეროს ჩამოყალიბებიდან მალევე დაკარგავდა. ამის მიუხედავად მისი ატმოსფერო კვლავაც მთელია. სავარაუდოდ პლანეტის დაბალი სიმკვრივეც ამ ფაქტით აიხსნება. როგორც მეცნიერები ამბობენ, ამ პლანეტას, რომ დედამიწის მსგავსი შედგენილობა ჰქონოდა, გაცილებით მკვრივი იქნებოდა. ეს დაკვირვებები მხოლოდ შიდა გეოლოგიური სტრუქტურით ვერ აიხსნებოდა. გუნდმა იეჭვა, რომ სქელი ატმოსფერო პლანეტას უფრო დიდსა და ნაკლებად მკვრივს აჩენდა. ატმოსფეროს არ მქონე პლანეტის ტემპერატურა 2700 გრადუს ცელსიუსს აღწევს ხოლმე. თუმცა TOI 561b-ს დღის მხარე 1760 გრადუსი ცელსიუსით აღმოჩნდა, რაც სითბოს აქტიურ გადანაწილებაზე მიანიშნებს. კვლევარებმა რამდენიმე შესაძლო ახსნა იპოვეს. მაგალითად, სითბოს შეიძლება მაგმის ოკეანე ამოძრავებდეს, ან პლანეტას ატმოსფეროს მსგავსი ძალიან თხელი ფენა ჰქონდეს. მეორე მხრივ, მონაცემებს სრულყოფილად მაინც ვერც ერთი ვარიანტი ვერ ხსნის. ამის შემდეგ გუნდმა დაასკვნა, რომ ტემპერატურის კლება მხოლოდ ნამდვილი ატმოსფეროს არსებობით შეიძლება აიხსნას. სავარაუდოდ დღის მხარეს ძლიერი ქარი აგრილებს, რომელსაც სითბო ღამის მხარეს გადააქვს. ამის გარდა აირი, მაგალითად წყლის ორთქლი, სინათლეს მანამ შთანთქავს, სანამ ის ატმოსფეროდან გავა და ტელესკოპამდე მოაღწევს. მეცნიერებმა ჯერაც არ იციან, როგორ ინარჩუნებს პლანეტა ატმოსფეროს ძლიერი გამოსხივების პირობებშიც კი. საინტერესო, რომ გუნდის სისტემას 37 საათის განმავლობაში უწყვეტად აკვირდებოდა. ამასთანავე ისინი საკითხის უფრო სიღრმისეულად გამოკლებასაც გეგმავენ. იფიქრიათ, რა მოხდება ჩვენ სხეულში მიკროსკოპული ზომის შავმახრელმა რომ გაიაროს. ამ უცნაურ კითხვაზე პასუხი ფიზიკოს რობერტ შერენს აქვს, რომელიც კარდენ-ბილტის უნივერსიტეტში მუშაობს. მისი თქმით, ზიანი საკმაოდ მცირე იქნება, თუ კი შავი ხვრელის მასა კონკრეტულ ნიშნულზე დაბლა აღმოჩნდება. ამის მიუხედავად, ჩვენზე დარტყმითი ტალღა იმოქმედებს, რომელიც სხეულში გადაადგილებისას ხორცს გააპოვს. ეს დაახლოებით ეგრეთ წოდებული ბალისტიკურ შოკს შეგვიძლია შევატაროთ, რომელიც ტყვის მოხვედრას მოჰყვება. მეცნიერის ანალიზის თანახმად 100 მილიარდი ტონის შავი ხვრელიც კი მაინც იმაზე ნაკლებად დაგვაზიანებდა, ვიდრე 0.22 კალიბრის ტყვია. მიიჩნევა, რომ შეიძლება სწორედ ეგრეთ წოდებული სუბვარსკვლავური მასის მქონე პირველადი შავი ხვრელები ასოცირდებოდეს ბნელ მატერიასთან, რომელიც სამყაროში არსებულ ზედმეტ გრავიტაციაზეა პასუხისმგებელი. ეს დადასტურებული არაა, თუმცა ასეთ პატარა შავ ხვრელებთან დაკავშირებით ბევრი კითხვა ჩნდება, მათ შორის მათ პოტენციურ ზიანზე.
რობერტ შერერის კვლევის მიხედვით, ამგვარმა შავმა ხვრელმა ჩვენი სხეული საგრძნობლად რომ დააზიანოს, მისი მინიმალური მასა დაახლოებით 140 კვადრილიონი გრამი უნდა იყოს. ეს 140-მდე მილიარდი მეტრული ტონის ექვივალენტურია, ანუ ასტეროიდ ტაუ-ტატისის მასას 7-ჯერ აღემატება. ამ მასის შავი ხვრელი ძალიან პატარა იქნება, შვარცშილდის დიამეტრით მხოლოდ 0.4 პიკომეტრი. მეტრის 1 მეტრილიონედი. შედარებისათვის წყალბადის ატომის დიამეტრი დაახლოებით 106 პიკომეტრია. გამოდის, რომ ასეთი შავი ხვრელი 200 კილომეტრ/წამს სიჩქარით რომ შეგვეჯახოს, ჩვენი სხეულის შემადგენელი ქსოვილების უმეტესობასთან ურთიერთქმედებაში ვერ შევა. შავი ხვრელის დარტყმითმა ტალღამ ყველაზე მგრძნობიარე ქსოვილი ტვინი სერიოზულად რომ დააზიანოს, მისი მასა სულ მცირე 7 კვინტილიონი გრამი უნდა იყოს, ანუ 7 ტრილიონი მეტრული ტონა, ასტეროიდ ირიდას მსგავსი. ესაა მინიმალური ზღვარი, რომლის შემთხვევაშიც სპაგეტიფიკაციაა შესაძლებელი. რობერტ შერერმა ისიც გამოითვალა, თუ რამდენად ხშირად შეიძლება ასეთი შავი ხვრელები ადამიანს შეეჯახოს. თეორიულად ეს დაახლოებით ყოველ კვინტილიონ წელში ერთხელაა შესაძლებელი. ჩვენი სამყარო კი მხოლოდ 13.8 მილიარდი წლისაა. შესაბამისად, თუ კი მსგავსი შავი ხვრელები არსებობს, სანერვიულო არაფერი გვაქვს. კოსმოსის შესწავლა აუცილებელი არ არის ყოველდღიური გადარჩენისათვის, მაგრამ ის ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის გრძელვადიანი განვითარებისათვის. ამას რამდენიმე მხრიდან შეიძლება შევხედოთ. კოსმოსის კვლევამ უკვე მოგცა ბევრი რამ, სატელიტები, რომლითაც ამიდის პროგნოზს და სხვადასხვა კლიმატურ საკითხს ვიკვლევთ და ვადგენთ. GPS ნავიგაცია, ინტერნეტი და სხვა კომუნიკაციები, ტელე, რადიო და მობილური კავშირის მაუწყებლობები, ტექნოლოგიების დახვეწა, კამერები, სენსორები, მასალები, რომლებიც მედიცინასა და ინჟინერიაში გამოიყენება. თუნდაც ავიღოთ მაგალითად ამბერსი. ანუ კოსმოსის შესწავლა პირდაპირ ეხმარება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას. კოსმოსი ასევე გვეხმარება პასუხების პოვნაში დიდ კითხვებზე. როგორ გაჩნდა სამყარო? არის თუ არა სიცოცხლე სხვაგან? რა საფრთხეები გვემუქრება კოსმოსიდან და ასე შემდეგ. ეს ცოდნა არა მხოლოდ ცნობის მოყვარეობაა, ის მომავლის უსაფრთხოებას უკავშირდება. დედამიწა ერთადერთი სახლია, მაგრამ რესურსები შეზღუდულია. გლობალური კატასტროფები შესაძლებელია. კოსმოსის შესწავლა გვაძლევს შანსს, რომ უკეთ დავიცვათ დედამიწა და ამავე დროს გავხდეთ მულტიპლანეტური ცივილიზაცია და შორეულ მომავალში სხვა პლანეტებზე ცხოვრებაც შევძლოთ. კოსმოსის შესწავლა ფუფუნება არ არის, მაგრამ არც ერთადერთი პრიორიტეტია. სწორედ ამიტომ ვუთმობ ამ პროექტით მეტ ყურადღებას ჩვენი გარემომცველი უწონა და სივრცის შესწავლის შესახებ თქვენთვის სიახლეების გაცნობას. ამ ყველაფრის კომპენსაციად კი გთხოვ, რომ გამოიწერო ეს YouTube არხი და გამიზიარო შენი მოსაზრება ეპიზოდთან ან სხვა საკითხთან დაკავშირებით. ასეთი იყო 2025 წლის ბოლო თვის დეკემბრის მთავარი კოსმოსური სიახლეები. ამ თემით იანვრის ბოლოს შევხვდებით და ისევ მოგიყვებით ახალი 2026 წლის პირველი თვის კოსმოსური ამბების შესახებ. გილოცავთ 2026 წელს.